რაც უფრო მეტად შორდები ქალაქს და ურბანულ გარემოს, მით უფრო მეტად გრძნობ, როგორც ცოცხლობს შენს გარშემო ბუნება. ბაკურციხეში კი წყვილი ცხოვრობს, ვის გარშემოც ყველაფერი ცოცხალია, სახლიც კი, რომლის კედლებით სუნთქავს. ქალაქის დატოვება და წასვლა მიტოვებულ სოფელში, ურწყავ მიწებზე, ეკოსახლის და ბიომეურნეობის რეალობად გადაქცევის სურვილმა გაუჩინათ. მე მგონია რომ ღირდა რისკი, იმიტომ რომ არ ვიცი, უბრალოდ რომ ვდგები და რომ ხედავ ხეებს, მე მიხარია. ამდენი ხე, ამდენი ცა და ამდენი ბალახი მე ჩემ ცხოვრებაში არ ყოფილა. სახლი რამდენიმე თვეში ააშენეს. მასალად მხოლოდ ნამჯა, კირი, თიხა და ბუნებრივი მასალები გამოიყენეს. 45 სანტიმეტრიანი კედლების დამსახურებით თერმოიზოლაცია მიიღეს. სახლში ზუსტად ის ტემპერატურა დგება, როგორსაც მოისურვებ. შეშასაც ნაკლებს დაწვავ და ამით გარემოსაც არ დააზიანებ. უარყოფთ ბეტონს, კი, ცემენტს, ასე ვთქვათ და რატო აკეთებთ არჩევანს კირზე? კირი არის ბუნებრივი მასალა, ეს არის გამომწვარი ჩვეულებრივი ნედლეულია, რომელიც ძალიან ბევრი მოიპოვება საქართველოში და აწარმოებენ ამას და ძალიან გამოსადეგია, იმიტომ განიავება შეუძლია ყოველთვის ყველანაირი კედლის. სინთეტიკური საღებავის მოხმარება არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ რამე მწყალი დააკავა ცალი მხრიდან, წარმოიქმნება კონდენსატი და მე რაღაცა დაიწყებს ყობას. თინათინი პროფესიით არქიტექტორია. დიდხანს ეძებდა პროექტებს და ტექნოლოგიას, რომლის მიხედვითაც სახლი კომფორტული გამოვიდოდა, იოლი გასაკეთებელი იქნებოდა და იაფი დაჯდებოდა. ვიზუალურად სახლი ძალიან გავს გარედან ინგლისურ ძველი ტიპის სახლს. ამერიკელებთან რაც ვნახე, ეს იყო რაღაცა დაბალი ფანჯრები, დაბალი რაღაცა სახლი რაღაცა, რომელიც მე პირადად და სუბიექტურად არ მომეწონა. შევარჩიე ისეთი, რაც მე ცხოვრებას გამიხალისებდა რა. ვერ ვიტან დაბალჭერებს კიდე. და ეხა ჩვენ პირადად ვწყავთ ტირიფებს. ნამი და ცვარი ამ მხარეში დეფიციტური ყოფილა. ამ მიწებს ურწყავს და უარგის ეძახიან. ამიტომაც მიწის მორწყვის გამოსავალი მოძებნეს და სეპტიკი დააყენეს. მოწყობილობა, რომელიც სპეციალური ტექნოლოგიით ეგრეთ წოდებულ ნაცრისფერ წყალს წარმოქმნის. ჩვენგან დავუშვათ რაც გადის, ის იქ პათოგენები არ არსებობს. ყველაფერი განუყიერებული, გადამუშავებული სასუქის სახით გადის ყველაფერი. კეთდება კვალი, კვალის გვერდით კეთდება პატარა არხი. ამ ტექნოლოგიას მუნჩირება ქვია. შუა აზიაში მოიგონეს და ურწყავ მიწებზე მოიყვანეს ისეთი კულტურები, რომლებიც აუცილებლად წყალს საჭიროებს. ნახეთ, აი, როგორი სველი, აი, უყურეთ. მოვუჯეთ, ნახეთ, როგორი სველი, ხედავთ. და ეს არის სავსე ჭიაღელები. ამას ქმნის აი ეს პროცესი, რასაც მუნჩირებას ეძახიან. აი ამ ბალახს ხალხი წვავს. წვავს 10,000-ობით პრესს წარმოიდგინეთ. ერთ კვალში გამოვიყენებ მხოლოდ ერთი პრესი. რამდენად შეიძლება? დავითი პროფესიით ექიმია. ბაკურციხეში გადმოსვლის შემდეგ მიეცა საშუალება საცდელი ლაბორატორია ღია ცის ქვეშ მოეწყო. მერე კი თავისი გამოცდილება ადგილობრივი მცხოვრებლებისთვის გაეზიარებინა. მთელი იდეა ჩვენი აქ ცხოვრების და არსი არის გარემოს და ბუნების დაცვა. ანუ ჩვენ სახლიც ისე ავაშენეთ. მეურნეობაც ისე მიყვავს, რომ ჩვენ არანაირად არ გვინდა დავაზიანოთ გარემო. გვინდა რაც შეიძლება მეტად მივბაძოთ ბუნებას. ჩვენ უყურებთ დღეს, რა ხდება დღეში და აბსოლუტურად იგივე პროცესები გადაგვაქვს ჩვენს გარემოში.